აბა მეგობრებო, დღეს დიდი დღეა. დღევანდელი ჩვენი ვლოგი იქნება მიეძღვნება კანიონინგს. საინტერესოდ გავატარებთ ერთ დღეს ძმუისის კანიონში. პირველი რაც თავარია შევხვდეთ მეგობრებს, კანიონინგის ბიჭებს, გიორგის და გიგას. და შემდეგ გეზე ავიღოთ ტყიბულის რაიონ სოფელ ძმუისისკენ. ამ ტურს გვთავაზობს კანიონინგი ჯეორჯია, საკმაოდ საინტერესო, ექსტრემალური და ადრენალინით სავსე გასვლა გვაქვს. რაც თავარია თქვენ არ დაგავიწყდეთ რომ უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი და გამოვყვეთ ხოლმე ჩემთან ერთად იმოგზაუროთ. აბა ჰე, წავედით. ძმუისისკენ ხომ არა? გამოვყოლით 1-4 კაცს. Სადვათ ბავშვები? ვიცი. თუ იცით რომ სოფელი ძმუისის მართალია. გოგოები ემზადებიან, ეხლა გადმოალაგებენ აღჭურვილობას, გადაანაწილებენ. ქართველი ქალების 6-ეული გამოვდივართ, ხო? კი და ერთი დათვი შემოგემატათ. ოჩისკესი არა აქვს, შეიძლება ვიყოთ რატო? ხუთნი ხართ, ხუთი. არა, პირველი ხო ნინო იყო შანგუა და ჩვენ 6-ეულში გავდივართ. მაშინ კრისტალის ექსტრემალური არის. Without any power to control, Mother Nature's on a roll and we are gone. All the others must be wrong, but now we can decide, and every muscle must be torn. წავედით. დაახლოებით 1 საათიანი გზა გვაქვს. 1 საათის შემდეგ დავეშვებით უკვე ჩანჩქერზე. 9 ჩანჩქერი და ბევრი ადრენალინი. მდინარე ხიდარის ხეობა სოფელი ძმუისი. და უმაგრესი ბიჭები კანიონინგ ჯეორჯიადან და კრისტალის მშვენებებთან ერთად. Hey, აქამდე მოსულოს განწყობა, აბა. აი შეგვიძლია თვითონ გარე კარგად ვარ. ამას всё. მაგარია ძალიან. შემართება ისევ ის, რაც როგორთაც დავიწყეთ. სასწაულს, აღლა საღამოში. რაზმი როგორ იყავს? ჩვენი რა დადიან, მინდა ვთქვა, არ ველოდი. აჰა, მე ესე განციფრებული დავრუნდები მანქანაში. კიდე ერთხელ აღნიშნე, რომ პირველი 6-ეული ქალი. კიდევ ერთხელ აღნიშნე, პირველი ქართველი. მე რატომ ამატებ? არ ვარ ხალი ბოშყო. ეხა რუსკესო რა, მაშინ მიგაწერი. ქალად არის. All the others must be wrong,
ჩაატარეს და უკვე ყველანი მზად ვართ ადრენალინის სრული დოზის მისაღებად. საინტერესო თავგადასავლის ბოლოში ემოციებით გაღლილი აუცილებლად ვიქნებით. ამიტომ მე ერთდაჩენიათ უყუროთ. ამ vlogs გამოიწეროს ჩემი YouTube არხი და ისიამოვნოთ საქართველოს ლამაზი ადგილები და იმოგზაუროთ ჩემთან ერთად. But now we can't decide, and every muscle must be torn. Ideality at this time, I would call you up and tell you about the things that we would laugh about. I'm the king of cool and you're an acrobat, without any power to control. Mother Nature's on a roll and we are gone. All the others must be wrong, but now we can't decide, and every muscle must be torn. We're gonna be alright, and we'll always be if we got skies in the sight. We can always dream, but if we choose to stay. იო ახლა ამზადებს პირველ ფულ მონაკვეთზე ჩასასვლელს რო თოკებით ჩავიდეთ და იმოძრაოს და ამის შემდეგ წინ შესანიშნავი ჩანჩქერია. იგი აბა განწყობა როგორია? At this time, I would call you up and tell you about the things that we would laugh about. I'm the king of cool and you're an acrobat, without any power to control. Mother Nature's on a roll and we are gone. All the others must be wrong, but now we can't decide, and every muscle must be torn. ემოციების სავსე, სიხარული, ბედნიერება, სიამოვნება, როგორ გამოხატეთ ჯერ არ ვიცი და პირველი ემოცია ეს იყო და ახლა ერთი გოგო დაგჭირა და განვაგრძობთ შემდეგი დაწყოლებისკენ გზას.
რატო გადაწყვიტე? რუიანი გადამიგდეს და საძადლები. რომელ მაგ ნავაგი? ესეც ამ თავგადასავლის ერთ-ერთი სიურპრიზი. ესე ჩვენი კანიონის დასასრული და სასიამოვნო განწყობა, ემოცია, კარგი იყო დღეს და აგერ გოგოების. გიგა, რა სიტყვი ამ შენს დღევანდელ გაჭრთნილ არმიაზე? კარგი მებრძოლები გამოდი. კარგად არის, გასავარია, კარგი ჯგუფი იყო, მონდომები გასები იყვნენ და ყველაფერი მშვიდობიანად დამთავრდა და მადლობა მათ ყველას. მადლობა გიგას და გიორგის! ველოდი იმას რომ ცოტა არ იყოს დავიტანჯებოდი, მაგრამ გაამართლეს როგორმა იმედები და მაგრათი არის, ძალიან მაგრათი არის. დაჟე უცხოელების კი ვერ დადიან ესე მაგრათი. ამოვედი კანიონიდან, დავლაგდი და სასიამოვნო დასასრული არის.